მოგესალმებით, მეგობრებო, დაგებრუნდით PUBG Mobile-ის opening-ის ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვართ ჩემს account-ზე და სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ opening-ზე, დალაიკეთ ვიდეო, გამოიწვიეთ არხი და გააქტიურეთ ზარისხლაკი. დღეს ცოტა აღელვებული ვარ, იმიტომ რომ დიდი ხანია ჩემს account-ზე opening არ გადამიღე და პლუს აი მამდენ ხანი ვაგროვე და აი მოლოდინები რაღაც არის. მოკლედ დალაიკეთ, ვიწერთ არხს, ვაქტიურებთ ზარისხლაკს. პლუს ერთი სიახლე რაც არის, არის ის რომ გავაკეთე ინგლისური არხი, სადაც დავდებ PUBG Mobile-ის კლიპებს და უბრალოდ თუ დაინტერესდებით, გადადით, გამოიწერეთ. და ერთი თხოვნა მექნება რომ არხზე ახალი ვიდეო რო დაიდება იმ ინგლისურ არხზე, ქართულად კომენტარი არ დამეწეროთ, რა ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ თითოეულ ინგლისურ კომენტარს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის და ძალიან გთხოვთ იმაში დროს ნუ დამაკარგინებთ რომ ქართული კომენტარები წავშალო, იმიტომ რომ მაშინ ისევ ვიდეო გავარდება ქართულ აუდიტორიაზე და რაც ძალიან არ გვაწყობს. ამიტომ რავი, თუ დაინტერესდებით, გადადეთ, გამოიწერეთ, არანაირ დარხართ ვალდებული რომ ესე ვთქვათ ძალით და ესე ხატრით გამოიწეროთ არხი, ხო ხვდებით რა? ამიტომ შეგიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ, მაგას არანაირ გავალდებულებთ, თუმცა თუ გამოიწერთ, უბრალოდ პატარა თხოვნა იქნება მეგობრული რომ ინგლისურად კომენტარები დაგვიწეროთ და არა ქართულად. რაც შეეხება დღევანდელ ოუპენინგს, დღეს გვაქვს ჩვენ 54 საფლავი. გვაქვს 36 კლასიკი და 23 პრემიუმი. დღეს დავიწყებთ ჯერ საფლავით და ნახოთ, დიდი მეტი მაქვს რაღაცას მაინც წამოიღებს, ცოტა მიკროფონსაც ხმა აუწიოთ. საკმაოდ დიდი ხანია ხალხო არ გამიკეთებია ოუპენინგი ამ აკაუნტზე და რა ვიცი, აი დიდი მეტი მაქვს რაღაცას იკისრებს რა, 3 ცალი ხო? 1 2 და ეს რამდენია ხაკა? აა ერთიც გავხსნით ზა. აი ხა სკიპი მოვაშორ და დავუცხოთ, რა ვიცი, დიდი იმედი მაქვს რომ ბერელს დავაგდებ პრემიუმიდან. მანამდე ამას არ ვსკიპებთ, იმიტომ რომ ჩემი აკაუნტია მაინც და არ მინდა რომ ცუდი რაღაცები დაყაროს და არ დავსკიპავ არანაირ შემთხვევაში. ეს ჩემი ფსიქოლოგია მარტივი ხო ხდებით? ცუდად არ გამიგოთ სხვების აკაუნტზე რომ ვსკიპავ, იმიტომ რომ სხვების აკაუნტზე ვსკიპავ, იმიტომ რომ თქვენ გინდათ ხოლმე რა ხა. მე ვფიქრობ რომ აი რო არ ვსკიპა უფრო მოაკ ხოლმე რა. რავი, ნახოთ. აუ, რა უფრო მოაკ, ვაფშე არაფერი არ წამოიღო, მიღადავა მე. ნუ შემდეგი. აა და სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი გვწერდა ამ პრემიუმების განმავლობაში ყუთებს, აი ძალიან ბევრი ადამიანი გვწერდა და აი ყველა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აქტიურობისთვის და დობისთვის. შემდეგ პრემიუმსაც ჩავიბარებ ყუთებს, დიდი სეუნებით, არანაირი პრობლემა არ არის. დავსკიპოთ. აუ, არა, არაფერი არ მოაქ. აუ, სხვების აკაუნტზე რამდენ 70-ს უყრით ხოლმე და ჩემს აზე მენ არაფერი არ მოაქ. კაი, ხა აქედან მე და მე კარაბინი რა ყველაზე მეტად. რავი, კარაბინს თუ წამოიღებს ძალიან გამისტორდება. აი ეს კარაბინი მინდა, გთხოვრა. მოგითხათ რომ მაგარი ბედი მაგთ ხომ მოგატყობთ. სულ არ ყრეს და სულ არ მოაქ იმენა. ერთხელ მითიკი დააგდო სიო მაგის მე აღარ გესრულებს. რაც ამენ ძალიან სამწუხაროა. კაი. გავხსნათ 10 ცალი იმ 8 ცალს, რავი, არაფერს არ უბრძოლ ჯერ. წავედით, აუ რავი, ახლა გლაციერი გვინდა ჩვენ. აუ, სამი მასალი დამხატავს. წავით. Let's go. რავი. აი ხანი არ გაიკეთებია ოპენინგი და ახლა რო გლაციერი წამოიღოს, არ გამიკვირდება. ოპა! უაზი, ხო არ მეღადავი, ძაა გამისორდა, ე. ბრავო, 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 ნათმე. უაზი სკინი, კი მაქვს, მაგრამ მაინც ახლა კოლექცია რა, პირველი ვეზე რო წამოიღო, ძალიან მაგარია. მეტი ასეთ ეს მანები, დიახ, სილვერში გადავწვით. ძალიან კარგი, წავედით. გამიხარდა რაღაც უაზი, რო დავინახე. არ სკიპავთ არანაირ შემთხვევაში. ეს თვალი, აქსესუარი, ეს ფეხსაც მე ნათმინდა. კანვას შუზები იკისრე რა, გთხოვ რა. კანვას შუზები არ მაქვს და მაგიტო. აუ ეს ათმინდა. აუ ეს არც მქონდა, ბიჭო, აი მე, საშინელება. წავედით შემდეგი. შემდეგი 10 ხალხო. აუ. ოპა! ეს კაია, ეს დამჭirdება, ბიჭო, ეს უიჭველი დამჭirdება, რა სამბობ. მაგარია. აუ წავიდა. აუ მიდი ახლა დატრიალი კიდე რა. აუ ეს მაქვს. სხვა? ესეც მაქვს. აი მე. დამღალა პაბჯიმ რა. ცოტა ისეთი რაღაც იკისრე რა არის.
კაი, მე ამას დავითრებ ახლა, აი აქ ყოველი შემთხვევისთვის მაინც რა, იცი რა ხდება. და შე პრემიუმი მივამატეთ, მაგრამ პრემიუმი არ ამგონია, რომ და იცი ესეც ავიღოთ და დავაკოლექტოთ ფიუბიზი, ხარშო? ყველა პრემიუმი მაინც არ ამგონია, რომ გავხსნა მერე. ხო, ნუ მოკლედ იუსება ჩემზე დავამატო, მაგრამ მოდი სათი თავად გავხსნათ რა. სათი თავად გავხსნათ ჯობია. პროცალი დავსკიბოთ, აი ასე. კიდე დავსკიბოთ. კიდე დავსკიბოთ. იდეაში ორი კლასიკა შემატება შეიძლებაოდა, მაგრამ ომა, ეს კარგი რა. სხვა სეტი რა. სხვა სეტი მინდა ბიჭო. ხერეებს ყრის ბიჭო. ნახე, ნახე, ნახე უყურე. ვალი არა მაქვს შენი PUBG Mobile. არა ხა. ფლოთ ჰაი და ჰუით გრო გიხათ მოგატყუებთ. რამდენეს დამიგროვდა? 524? ат петра ეს 8000 უ ამდენი ბოლოს ოდეს დავა კოლექტი ჩემს აკაუნტზე ნაღდა და არ მახსოვს ხალხო მინ არ მოწოს წავედით პრემიუმზე პრემიუმზე როგორ ხართ იცით ერთი ცალიას გავხსნა და მე ნიკა გარანტირებული რომ იცოდეთ ოპა რასეთი დავარდა პაპასთან აი ხა მე მინდა ბერილი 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 აუცილებლად აუცილებლად მე მინდა ბერილი აი აი ეს გთხო ხო, აი, ყველას დავუგდებელი. ეხა ჩემს აკაუნტზე იკისრე რა, ძალიან გთხოვ რა. მიდი, არ გსკიპავ სპეციალურად, ხო არ გადავ. ბერილი მინდა ძალიან მაგრად. პარაშუტი, არ მიჭერდება პარაშუტი. ოღონდ ბერილი იყოს, არც ეს შარვალი არ მინდა. ბერილი გთხოვ. არც ეს არ მინდა. აუ, ეს მაგ, ბერილი. ტაფაო, ჩემი კაი. აი, უარყოფითი განწყობა არ გვინდა. მე მინდა ბერილი. არ გაბრაზებ. პრემიუმ, მაგრამ მე მინდა ბერილი აუცილებლად. მიდი. შენ ამას შეძლებ. ვიცი რომ დააგდებ და არ მაწყენებ. აუნახირებს ქრისტო, ბერილი. დატრიალდი კიდე. და კიდე ერთხელ. ბერილი. აჰ, ბიჭო, ბერილი რო ისროლოს არ შეიძლება? არა, ესეც უნდა გავხსნა ყველა ვარიანტში, ანუ ბერილი მინდა. მეთქე არ გავხსნით ხო, მაგრამ აი ბერილი მინდა მაგრად რა. ხო რა. აა 36 უსად 100 სილვერი მომცა. ვარა ბერილი ვთხოვე, ანუ ისეთ განსაკუთრებული რა ვთხოვე ხალხო, დამეწერეთ კომენტარებში ვა. ანუ მე მინდოდა ბერილი რა. ოპა, რა 24. ეე, რაღაც მხრივ ხა მეწყინა რა. კაი, ერთი წუთი ესეც გავხსნა ერთი ძალი კლასიკი. შეგვიძლია კოლექციას მივამატოთ ეს ერთი კლასიკი და დავაგროვოთ კიდე, მაგრამ მომდი მაინც. აუცი სილვერიო. და ინტერესოა. ეს რა სეტებია წარმოდგენა, რა მომდი ესეც გავხსნათ ბარემ. მაგრად მაბრაზებს ეს თამაში. ძალიან მაგრად მაბრაზებს. აკ მაგრამ კიდე 200. ხარშო. ეს სეტი დავარდა. ეს დავარდა. და აუ რავი, ეს არაფერი განსაკუთრებული არ არის რა. ოპა. ბიჭო, ხდება სხვადასხვა სხვა ისეთ ესა. აი ესეც კაი არის. არა. ну ხო ახლა ამით თამაში შეიძლება რა ძალიან კრიტიკულიც არ არის მაგრამ აი ჰაი და ფუი რაღაცები ახლა ვერ დავყარეთ მაგრამ აუ მანქანის სკინმა წამოიღო ძმაო არ ველოდი რას ამბობთ მანქანის სკინს ნაღად არ ველოდი მაგრამ ეხაც არ არის ცუდ ვიცზე რომ თქვათ რომ ძალიან კრიტიკულად შეფასება შეიძლება თქო აი ასე ან აი ამით ო ესე ჯობია კი და კიუბიზე ეს მიჩვენია. ეს წითელია მაინც და უბრალოდ AR-დან აკლაცერ დავაჭერნოთ ხელში. მანქანა უნდა ხოთ ერთი და ჯერ პარაშუტი ეს.
არა, პარაშუტები მაქვს ასე თუ ისე რაღაცები. ეს ჩემი აკაუნტის განხილვა რამდენს გინდათ, დაწერეთ კომენტარებში. ნახე, ეს ერთი ოაზი, გარუნცია და ეს მანქანა. ხო, რავი, აქ ორი სკინი კი მაქვს, მაგრამ მაინც ამას ვარჩევ რა, ეხა ამაში UC-ია და ხარჯული და რამე რომე ხო ხდებით, ეხა ეს ბევრს არა აქვს სხვადასხვა და მაგის გათვალისწინებით დავტოვოთ ეგ. თუმცა დედეხნის შემდეგ მოუხოდეთ opening-ი ჩვენს account-ზე. აქ ფასაკლებით აღარ არის? მე მახსოვს ფასაკლებით ხსენეთ ხოლმე ამას. მოდი მომენტი ჩაგავკეთოთ. ანუ კაი აღარაფერი მე მივხედავთ თვითონ რა. კარგით ხალხო, მადლობა თანატკომისთვის, ყველას და ლაიქებისთვის და აქტიურობისთვის. აბა თქვენიც წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით.